გამარჯობათ სპინინგისტებო. დღეს არის 2 თებერვალი. არის ტურნირის დღე. მეუგზავრებით კომპიტნარში Golden Like-ზე. ეს არის ჩემთვის რიგით მეორე ტურნირი. ნახოთ რა იქნება. ეხლა არის დილის 5 საათია ზუსტად. 5 წუთია 6-ის. ვის ნახევარზე უნდა ვიყოთ ადგილზე, არ უნდა დავაგვიანოთ. დავებერეთ აბა ნელელა და ნახოთ როგორი დღე გვექნება. ამედი გუშინ მშვენიერი იყო დღეს. ამით გაწვიმდა. აი ესეთი. აი ასეთი ამინდია. გაგვიწვიმდა ხა ცოტა შეჭერდა. Так, GPS-ი ჩავრთეთ. დავაწვევთ ნელელა. რა თქმა უნდა, Golden Like-ი მშვენიერო კარგად ვიცით სადაც არის, მაგრამ დროის ფაქტორი აქვს დროსაც და დროს გავაკონტროლებთ. ესე იგი 2 და საათი და 5 წუთს მიწერს. 130 კილომეტრი. 810 წუთზე უნდა ჩავიდეთ წესით. ესე წერია. ნახოთ აბა. აი ასეთი ამიდი გვაქვს ბათუმში. ცოტა გამოვცდი ქალაქს, ეხლა ვართ მეახლოებით ბენზეს ტერიტორიაზე. აქ ასეთი ამინდია. ანუ აქ არ უწვიმია, ეხლა აპირებს ცოტა გაწვიმებას. ასფალტი მშრალია. დღეს ამძუხაროდ ჯესი ვერ წამოვიყვანე. რაღაცა მიირთვა ეტყობა ქალბატონმა და მოიწამლა. მთელი დღე ექიმებთან გავატარეთ, ნერვიულეთ. მაგრამ ყველაფერი კარგადა. წამლები დაგვინიშნა მკურნალოდ და სახში ბრძანდება ქალბატონი. ძალიან მინდოდა რომ წამოსულიყო, მაგრამ ესე გამოვიდა. შემდეგ ტურნირზე აუცილებლად წამოვალოჯეს. აი გავიარეთ კონგულეთი ახლა. ამინდი კიდევ მშვენიერია ჯერჯერობით. ესეც ლანჩ 5. საათზე ნაკლები რჩება, 54 წუთში ვიქნებით ადგილზე. მაი თითქმის მოვედით. GPS დროს ანგარიშობს იდეალურად, ზუსტად. ზუსტად ჩააჯინა წუთი წუთში რა. კილომეტრ ნახევარია დარჩენილი ოგიჩვენებს. გამოჩნდა ჩვენი ნაშრომების სამიუწყებლო. ჩვენ არჩევს შერჯერობით ჯინჯლავს ოდნავ. ასფალტი მშრალია. აი, ასე გვითხარს მაგალ ბატონმა. ჩერეს 500 მეტრს ლევა. სადება. და ოლევან ამზადებს ნასტებს. გამოვაჯოს.
ნაშვები. მოჭე ხადრა ჩამოსულ ხარ. მე ნახულავ. აფიყავე? აა, კაი ძა. დავაყენებ ახლა მეცადმე და აკი და ბრუნდო. აუ მარჯოს მიჭებ. აუ მარჯოს. მეორე. აა, ხარტაშვები. კიდე ერთხელ. აუ მარჯოს. მარტო ჩამოვედი კი. ავთოია? არა, ხო. არა, ხო. არა, ოდნავ მომდე. რაც რომ არ ვიყავი, მაშინ მევიგე უცხო, მერე ვერ მევიგე, რომ გვეძაბები. ახლა ჩვენ ის ვიდავს მევიგე, ვაფშე სამი სარი ყაყალავს და არ ვიყავი მაშინ. სამი სარი, ოთხი სარი ყაყალავს. პირველ ტურნირი იყო. ხო. იმაზე სვარო არ ყო და მივაცხი ვიდეოზე. გამოიგე ტურნირი მოიგე? ო, აი ტურნირი მედავასე მოიგე, სამი სარი ყაყალავს ყაყალავს. ვა, ხოჩა. იმიტომ რომ გამოვარდე. რო არ გაქვს ხო, დინდარგი და ერთი მოსა არ ფლაქჭირდება დროს არ გაკავს ფლაში. მერე ხო იცი ვიქრო აუმე და ესფერი დავაბაიკე. ხო, მაგია. აბალ მომენტი ლაშას ვახავ. ლაშა როგორ ახავ? ვა. შეო, აღარ მაგას. აა, მოვედი. ხო. ზოგადად საძე გვაქვს შემსადელა, უკვე პრინციპში დროა, ხო? აღზარდა მაშინ ახლა რა ჩემს. ლამპიდობ. ვა, რაგაც. დაშო, დარო. გაო მაშინ. ეს დაიწყეთ ივიანეს, როგორც ყოველ. შორს არ თქვენ ამ და არიდა. აუ, კაი ამჯო. ხო და ეს არის ალია და აუ მე მევასება. აი ეს მევასება რა. ყობაზე და ფილია. ეს კალცოები ნახე, აი ეს დიდი კალცოა მოწოს ამის საშა. ეს კალცოები ამისი არის ნეჟავეკა. ეს არის ფუჯი. ფუჯის კალცოები რა თქმა უნდა ხა. მაგრამ ბანკი ორივე. ჯვირი იქნება, ანუ ახლა ამას. ეხა უყურე. კიდე არის ამის ვერსია. აი ეს დიდიც ყოფილა, ეს დიდი. იცი რა, კატუშკები რო დაატო. კატხოთ ცოტა ოდნავ დიდი. ხო. ხო, ასე უნდა დაადოლო. ხო, თუ სიგძეში იდიაში იდია, მაგრამ 3 გრამამდეა ეს. საძესება. ხო და ესეთი არის ხისტარია, პროპკა. ხო. ეხა ეგეთი და შევე, ეხა იმ გუთა ჩაიქვის. ეგ არის 7 გრამამდე 2.15 სიგძე. არ ვიცი, ვაფშე არ ვიდა. აა 2.15 საკაი ხო, არის 1 მილიმეტრი. გამოდიოს. ხო და ეს რაც შეიძლება აი ამ დროს ეს მაგ მე თავარდება თაი არ და კიდე 1-3-4 პიჩს ჩვენ. არა, ეს მომწონს ყოველთვის მინდოდა, შენთვის მინდოდა დამერეკა თან და მასა ეგ. საიძები, საიძება. საიძები რომ ფასი რაც არის ეგა, ხო? კი, საიძები. ახალი ვარიანტი ჩამომივა თებერვლის შუარიცხვში. გასაღიდებელი ექნება? აა, აი შეკვეთის პუნქტია რა. ეხა არ ვიცი ეგ ჯოხი და რა. მოი მაშინ დაველოდე. ტარია და ხისა. ხის აპრავა და ის პროპკის ტარია. და როგორც იმას რა, არე, არე. არია თემას. ეგარია თემისთვისა. და ეგ მითხა, ანუ 2.15 სიგძეც ცოტა გძელია და შორის როლისთვის მე ვიყანყალებია. ეს არის აი 5 გრამამდე ყანყალები და აი აი აქ არის აი. კაია. მიკროჩიპზე ბახოთო სხვა. კაია. ო, ო, რა. გეიხარე. აუ, კაია, გენის ვაკრავ. და ესენია შენები. ხო, მაგია. ვერა, გეიხარე, აიხალაშა. Thank you.
برو شنی او خر میشه مودی اگر مودی مودی اگر صد خر مودی اگر ای گمار جوبه هم اسه تی مودی اگر مودی چه مودی مودی هر مخمم چیستی کنگر مودی بودی مو مودی ارمخلاف جسیکا بگو جام ارمخلاف بگو جسیکا خیلی زیان میک بینه دواره باشه جام او دیگیده تاک اخر اقینا او دیگه او دیگه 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 خاجا بول دایتری داو سامت ریخه سوتام زیمیه سیمارتله گیتخا جی تاوی تاوی خو вообще датуртис гараше чегилида шек сода сва варианти такво შეიძლება იმანი მუშაოს ცოტა ზემოთ ეხა ცოტა ყოველთვის ცოტა ზემოთ ახდებს ეს დაბძიმებული გამოგადგება უფრო შვადვისკენ ხო არა ამას ეხლა არ შეხვარ მაინც არ შემიყვარს ეგ ეხა ეს გაჭირების მომენტია როცა არა არ მეყვარს ეს გუშინ ვარჯიშე ძალიან ხო არა ზაზეც იჭირება ჩვეულებრივ ანუ დღეს აღარ გავშვებენ ხო გუშინ დელეგაციაში დღეს არ გავშვებენ და ანუ ესე იგი ეს დაშვებულია თავიდანვე ახლა ხო დღევანდელ ტურნირში ყველა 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 დაშვებულია კაი გაიხარე რა გაიხარე მოვალ ახლა კენჭის ყრაო დაიზახეს უკვე წავედით დუბება პროცესშია აი და რა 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 რა
А, вера, гаумарджус. Ахай. Давай. Шоу, ვიც. Вот ас დიდი მადლობა და აქედან აირჩა 4 საუკეთესო რეიტინგი, აირჩა 3 გუნდი ან გამოვლინდა გამარჯვებული. ეს არის მესამე ადგილი Trinity Fishers. Саша Петров. მეორე ადგილი Piranha. Piranha. ყოლაზენდა ზურაკაპანაძე და პირველი ადგილი Shark Riders. ვერა პატარავა თოჭიკების უბიძე. Пирачатлаში, ესე იგი, მესამე ადგილი ვინ იყო? გამახსენდეთ? ვერა შე ხო? Пирачатлаში მერაბი იყო მესამე ადგილზე. გაუბიჭები. მეორე ადგილი ზურა კაპანაძე. და პირველი ადგილი დაფუძმე. გაუბიჭებ. ეს იყო შაშანდელი შედეგები. დღესაც ჩატარდება, ესე იგი, დღეს ჩატარდება 5 არეა ტურნირი. ხუთი არეა ტურნირი და შევარჩევთ. რეისის გავაკეთებთ 4 არეა ტურნირზე, 4 არეა ტურნირის ფულები შემდეგ გავაგზავნით. კანადა ფინანსები თავის თავზე ფედერაციაში გავაგზავნით ევროპაში. არის რომელი ქალაქი იქნება? ხოდა ჩვენ შანსი პრინციპში ჩავატარებთ საქართველოს ევროპის ჩემპიონატი ატლასის ეგიდით, მაგრამ ჯერჯერობით ვერ გამოვიყენე ეს შანსი, რაღაც ფასატების პრობლემაა ფიცში და უშავა ხალხსა ამ თემაზე და იმედია მალე გამოვაკლებ. 4 სარეიტინგო, 5 სარეიტინგო ტურნირი იქნება არეა თემაში, საერთოდ ჯამში იქნება 7 ტურნირი. 7 ტურნირი და 5 რეიტინგით გამოვიდება საქართველოს ჩემპიონი. ეს იქნება 3 გუნდი და 3 პირადი ჩათვლა. ეს მოკლედ ბიჭებო, რაც მომავალი ანუ რომელი აგიოში რა თქმა გაქვს როიმეძე ხარ? ის ტურნირი ტარდებოდა აბაშაში.
აი თუ მუშაობ ზაზია გასიტონია და კიდე ეთქონია ვარ ფოტოს პარა ტრიფი ეო ვერები რაპელი თუ მუშაობ ზარჩეცლი მას ზაზია არ ქონდა ფიგურა სხვა 2 3 ბესტარი იმენა ბესტარ ვარ ემუჩი გვაიჟეგი პასტები აიღეთ ბიჭებო პასტები აიღეთ და აუძეთ რა 8 ნომერი რა სინაზიან მომწევია მე შენთან და აიღე უბოდ ვარ და არა მე 15-ში პირველი ჩაკი და მაშინ მე ჩუბი და ბიჟურა და რა თუ ბეჭვია გამფერი მერაბ როდის სატარები რევენდუმის როდის სატარები რევენდუმის ახლა დახე ჩემს დაიწყე მარტიდან და იწება ხაკურობა აია აია კაი დაცმეთი იქნება უკეთესია გიორგი ზუბაშვილი ლაზა ჩანხელიანი ტუკაყიფიანი ბაბა გოგუა რეგლამენტში ვიდა ხარ ჩვენ მე ვიცი გულები იკა არა გია გურგენიძე გურგენაძე გოდიში პირველი ვიდეო პირველი გაცემულია დათე გოდიში რამდენი პირველი გაქვს 13 მაშინ 13 გაქვს ბატონო 13 იტა პოპრაშვილი გზადინი კაი ხარ ეჭებო დაგ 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 შეგე და დავწეროთ Thank you.
მეშვიდე სექტორი ერი მარჯვენა. ანუ აგეროთ. ასე, ამედი კაია, ბუჯო, კარი ვარ არა, კაია. ო, კარი არა. და მოსადეგრებელი მოგჩვენა ხარ იქით დავიწყებ. პირველი ტური თევზი აქტიური უნდა იყოს და დავამდეოთ. დავიწყოთ. მე 6-ზე მეშვიდე ხომ არა? იქით რატო იქნება? ეგრეაო. ხო? წაწერა აქეთ ააგდა. იქიდან მოყვებაო და აქედან რო უყურებ, აქედან ხო უყურებ? მეშვიდე არის? მე რა? აა, იქეთ არის. აჰა. ო, შო, ясно. არა. ჩვენ ვართ ესე იგი მეშვიდეში ხარ შე? არა. აა. ანუ ნომერი მარჯვნიდან უნდა იყოს ესე იგი. გამოდის. შენ ხარ? საჯი. ამედი კარგია ლევანე რა? ხარი არა, რაც თავარია. ორი ჩარტული და შეგვიძლია ვაპროვოთ ფალგური 1 წუთი დარჩება 2 წუთი დარჩება ფახველიანზე ვარ და ყოველ წუთი ვერ ვიყურებ მე დარჩა 1 წუთი უყურეთ დაბლოს. აი, ესე ხარ. ხო, უყურე, აი, შეიძლება 2 წუთი. სულ ეთუ არ ამინდა. არ ეგი, რა შეიძლება? 2 წუთი დარჩა, სადღაც 10. ხო, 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 ხო,
Dicebu, ati tuti sardan de. Antuti amlo darmiyasan kural heva. Kadami gret levan, asan surat levan. Mojete, şimdi ben de şehti tak hep öldü, şimdi de kadar yok. Mogudo unda. Misa bo chart kotavshe. Va chartri kwa, qanqala chartri. Rats ramishola bak, rats chart. Davida, Davida.
საკურა სიღმეზე რა, სიღმეზეა რა. ახლოს. წავიდა. გავწვიდე ხო საკურათან. აკაი. ა? კია მოტივტივე მან და გულწვარა სამოგვიანოს. აი да, всё. Шакутай. Ой, мечахи шуйди. Дали, норе. А, шани хамурже раунда, хо. აი ხარ დევან სასიამოვნო იყო. აი სასვაგეთ. ესაა. მე-12 სექტორი ქეთ არის ხო ლევან?
ორი ხო. Ha? Sami samia ki. Shesula ginda tko, eh? Ha? Shesula ginda. Yardot ixari ketakta. Şen akide kho mesxeshi deki? Kusi ga ia mesxe gamodis. Eri marjuena. Akita. Akvare serigime. A? Maçxana xo qaxşin. Belə var günə ağə. Sonra da. Thank you.
რამ ხელახა შენი დედა ვადირე შენ კი გახალგაშვებულია თევზი აქტიურია Sami. Okay.
ბაღში. აბა, მოდი აღხშენი და დავადი. ხუთი აი გამი. მეთორმეტე შხო? მეთორმეტე. აი მეთორმეტეა? ორჯერა შეიძლება ხო? არა, შეიძლება, მაგრამ შეიძლება ისე. და განუ მე12 იქეთ გადავიჯიო. შენთანო არ მე12 ხარშე? ვაო, მე12 მარჯვენა, ხო? მე წაი რა ფერია ვერ გევიგე. აკა ჩახეთ და ვა? 12 ლევ. შენდესა? ჩახეთ. 83 ლევ. აგერა, ბესო აგერ. ორი ნომერი ვარ. აუ, მე პირველში ყოფილვარ. ამჟი მაშინ რა შევხედე? ა პირველი საითალო, იმანა. პირველი ეგეა. ვა, ხიქი ნუას დაშლა. დაშო, შუ გააქტიურო? არა, პასუხი. ვა. რამდენი დარჩა, რა დაგვიმე? სამი. ა ოჰ, დაიღალე ჯიქია ხენჩოსა. შეთავო, გიო? სილიკონ, სილიკონი დუბერავთ ესე იგი თქვენ. ეს უღანღალაზე ვიჭირებ ასებს. მოდი აგერ. ბიჭო, რა ძალაა ამ გაწკლინტულ თევს ჩემი. აღალავა? Thank you.
აბა რამდენი ყავს გიო? ხუთი. ორი. აჰა. შემთანაა. აა, ისე შევარდებ ძმა. მოდი და შეიძლება ესე. სწორედ ამოვდები ახლა ამას უკიდან, ამას და მე ადვილად. აა. ისე პარტივად მისება მაგერა მოდია. ლევაგი თუ არა? არა? აა, აა, იას. აა, იას. так. 2, შენ 4 ხო? ხო. 4, 5. 2 ხო? ხო, მე 2 მყავდა, 2 არის, იქ ხომ მე იმას საერთოდ ხარ. так, всё, так. საუბარ ახლა 6-ზე. მე. რა შეხა შენ? მე 16-მეც? მე 16. აა, მე 16-მე. მე 16-მე მარტვენა. დავედით.
ასონ. ციცინა გამოსვლა ჯობია. ესა 11 ხო? ხო, 11. თეთმეტი მარჯვენა, ისე იგი აქეთ ვარნე. არა, მაგდღევი მაგ. აგერაკ დადეკ. შე მარჯვენა რა თუ მარცხენა შეხედე მიხედე. ა? ხურცელი არ გაქვს? არ მახსოვს. ჩახედე ხურცელში. მაგია. გინდა შეცლა? გაჟვა. Игорь Тобилевич.
Ახალი ფილტრები. წინა
ადელ დურგენთან შედარებით ეს უფრო კარგი შედეგი ვაჩვენე ჩემთვის. ერთი ნაბიჯი გადავიწიე წინ. ამბობზე ერთი მოგება მაინც, ერთი მოგება მაინც აქვს. ერთი ნაბიჯი მოვიგე. ორი ფრე დავამთავრე. დანარჩენი წავაგე, მაგრამ წავაგე ისე რა. ზოგი შვიდით. ხუთი იყო, ზოგი ხუთი, სამი, ორი, ერთი და ასე რაღაცა. ძალიან სამარცხვინო წაგებები არ ქონდა როგორც მაშინ. ამ სინელელა გამოსილება შევძლებთ. გამოსილება არის ყველაფერი. ძალიან ძლიერ, ძლიერი ბიჭები არიან. მართლა ძლიერი ბიჭები არიან და ძალიან მაგრა იციან თავისისა. ანუ არა აგვილი. ვაკავშები კარგია. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო გაყვა და კარგი იქნება თუ მიიღებთ მონაწილეობას. აი ასეთი იყო, აი.